საქართველოს პარლამენტში გუშინ დასაქმების პოლიტიკის ანგარიშის შედეგების განხილვა შედგა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ეკატერინე ციმაკურიძესთან, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად. ეკა, მოგესალმებით. Მადლობა და მიხარია, რომ დაგვიბრუნდით საქმიანდელას სტუდიაში. გულთქვათ, გითხრა, რთული წარმოსადგენი იყო ამ ანგარიშთან დაკავშირებით მოლოდინები, როგორი უნდა, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო. Ra მოხდა გუშინ პარლამენტში და რა ანგარიშია საუბარი, რა შედეგები გვაქვს და რამდენად არის ეს შედეგები რეალისტური. Gushin parlamentul ორი comitetis care este nevoie să ხდომაზე იყო ეს ანგარიში განხილული და ეს კომიტეტები პრინციპში ჩემთვის საინტერესო არის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტზე ამ ანგარიშის მოსმენა, ვინაიდან ის უფრო ფართო მიმართულებებს მოიცავს, სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მიმართულებით იყო განხილული. Თუმცა უფრო ფართო სურათით რომ დავიწყო, საინტერესო ის არის რომ საქართველო არის მიერთებული კონვენციას დასაქმების პოლიტიკის შესახებ, რომელიც სხვათაშორის განუსაზღვრავს წევრ სახელმწიფოებს, რომ მათ დასაქმების მიმართულებით იზრუნონ და უმუშევრობის შემცირების მიმართულებით იზრუნონ ეკონომიკის განვითარების და სტიმულირების კუთხით. Რა თქმა უნდა, ლოგიკურია, იმიტომ რომ დასაქმების პოლიტიკა უნდა განვითარდეს სწორედ კერძო სექტორმა უნდა განავითაროს, ასე ვთქვათ, შექმნა სამუშაო ადგილები. Ეს არის მთავარი ხაზი, ასე ვთქვათ, ამ კონვენციის, რომელიც წევრიც საქართველო არის და ამის შემდეგ უკვე 2020 წელს არის მიღებული კანონი დასაქმების პოლიტიკის შესახებ, შექმნილი არის სპეციალური სიპი, რომელიც ამაზე უნდა ზრუნავდეს. Თუმცა საინტერესო ის არის, რომ ეს კანონი, რომელიც სწორედ ამ სახელწოდებით არის დასაქმების პოლიტიკის შესახებ და მოლოდინი არის, რომ ფართო ხედვას წარადგენს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსი როგორ უნდა შემცირდეს უმუშევრობა ქვეყანაში, არ ეხმიანება სწორედ აი ამ კონვენციის მოთხოვნებს, რომ ეკონომიკის განვითარება და სტიმულირება როგორ შეიძლება მოხდეს. Მთლიანად ეს კანონი და შესაბამისად შემდეგ ეს ანგარიშიც, რომელიც პარლამენტში განიხილება, ცხადია მიმართული არის არსებული სამუშაო ადგილების ათვისებაზე სამუშაოს მაძიებელი ადამიანების მიერ. Არის აქტივობები გათვალისწინებული, ასე ვთქვათ, სწავლების და ხელშეწყობის ინფორმირების, სამუშაოს მაძიებლების ინფორმირების კუთხით, რეესტრი შექმნა ერთი მხრივ დამსაქმებლების, მეორე მხრივ სამუშაოს მაძიებლების და მსგავსი მიმართულებით არის მთელი რიგი აქტივობები გათვალისწინებული. Ძალიან დიდი მოცულობა ამ ანგარიშის არის დათმობილი სოფლის მეურნეობის მიმართულებაზე, თუმცა საინტერესო ის არის, რომ როგორც ზოგადად ასეა სოფლის მეურნეობაში, ასევე თვითონ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეც გუშინ საუბრობდა იმაზე, რომ დასაქმების სამუშაო ადგილების ფიზიკური დასაქმების, ასე ვთქვათ, პოლიტიკა არ არის სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ მთელი აქცენტი უნდა კეთდებოდეს მექანიზაციაზე, ტექნიკის ხელშეწყობაზე, ტექნიკის შეძენის ხელშეწყობაზე, ფერმერების საფერმერო მეურნეობების განვითარებაზე და ასე შემდეგ. თუმცა ამ მიმართულებით მთავარი მიზანი არ არის ადამიანების დასაქმება პირიქით, ან მექანიზაციის განვითარების ხარჯზე არის ამ ეკონომიკის სექტორის, ამ სექტორის განვითარება გათვალისწინებული, რაც რა თქმა უნდა ლოგიკურია და სწორია. ხა პირველყოფილი მეთოდებით ვერ მოხდება სოფლის მეურნეობის პროცესების განვითარება. მიუხედავად ამისა, ძალიან დიდი აქცენტი ამ ანგარიშში რატომღაც არის სოფლის მეურნეობის მიმართულებაზე, ნაკლები აქცენტი არის ეკონომიკის სამინისტროს მიმართულებით და უნდა ვთქვათ, რომ ეს ანგარიში არ არის მხოლოდ ერთი სააგენტოს ანგარიში, ეს არის მთავრობის ანგარიში პარლამენტში წარდგენილი, რომელიც სხვადასხვა უწყებების საქმიანობას მოიცავს ამ მიმართულებით. ასევე ანგარიში ვიტყოდი, რომ უფრო მეტად არის ორიენტირებული იმაზე, რომ წარმოაჩინოს რა აქტივობები განხორციელდა, თუმცა არ ჩანს შედეგი რა დადგა, რამდენად შეუწყო ამან ხელი დასაქმების ამაღლებას და უმუშევრობის შემცირებას. თუმცა ვიცით სხვა სტატისტიკური მონაცემებიდან, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში, 2021 წელს კონკრეტულად მაგალითად, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, დასაქმების უმუშევრობის მაჩვენებელი 2%-ით არის გაზრდილი. ანუ ერთგვარად რჩება შთაბეჭდილება, რომ მთელი ეს პროცესი, პოლიტიკა, მე ვიტყოდი,
რაც გამოწეულია თვითონ კანონის შინაარსითაც. აი ამ ნაწილზე მინდა რომ მეტი ვთქვათ, ანუ რა სტრატეგია სწორებს ერთი ანგარიში, რომელიც რაღაცას წარმოადგენს, მაგრამ მეორე არის სტრატეგია, რომელიც მიმართულებას განსაზღვრავს და გაუმჯობესების შედეგების ვერსიას სთავაზობს ქვეყანას. Რა აკლია შენი გადმოსახედიდან აღნიშნული ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან არის ნაკლები აქტივობა ასახული და რამდენად თავსებადი არის იმ ვალდებულებასთან შესაბამისად უკვე არსებული ანგარიში, რაც გვჭირდება იმისთვის, რომ დაახლოება მოხდეს, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ის, რომ რაღაცა დოკუმენტი უბრალოდ არსებობს. ხო, რა თქმა უნდა, სამუშაოს მაძიებლების დაკავშირება დამსაქმებლებთან, მათი ერთგვარად უნარების ამაღლება, საჭიროებების შესწავლა, გარკვეული სამუშაოები ამ მიმართულებით განხორციელებულია, ეს არ არის უმნიშვნელო სამუშაო, თუმცა რაც არის პრობლემა ჩემი დაკვირვებით არის, რომ არ არსებობს ერთიანი ხედვა სახელმწიფოსი და ეს განპირობებულია იმითაც, რომ თვითონ კანონმა განუსაზღვრა ასე ვიწროდ დასაქმების პოლიტიკის მიმართულება აღმასრულებელ ხელისუფლებას და პარლამენტის როლი ამ პროცესში, ახლა ამ ანგარიშის მოსმენის პროცესში, სწორედ ეს ამ ხარვეზის გამოსწორება უნდა იყოს წესით. ეს ანგარიში არ მოიცავს სხვა სახელმწიფო პროგრამებს, მაგალითად, რომელიც შეიძლება აწარმოოს საქართველოში, თუ სხვა პროგრამებს შესაძლოა ჰქონდეს ეფექტი დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესებაზე და მთლიანად არის, ასე ვთქვათ, მორგებული გარკვეულ, ასე ვთქვათ, ფრაგმენტულ მიმართულებებზე. Თუმცა პარლამენტში ცნობილი არის და ვიცით წინა პერიოდებშიც ძალიან ბევრი გვინახავს, არაერთი თემატური მოკვლევა არის ჩატარებული, რომელიც კაფეოდ ამბობს, რომ ეკონომიკის განვითარების კუთხით რა მიმართულებები არის ყველაზე საკვანძო იმისთვის, რომ ეკონომიკა რო განვითარდეს და ამან, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილები დამატებით შექმნას. საქართველოსთვის პოლიტიკა მხოლოდ არსებული სამუშაო ადგილების ფარგლებში ადამიანების დასაქმება ვერ იქნება, ხო? მთავარი ზანი ალბათ უნდა იყოს ახალი სამუშაო ადგილების შექმნა. ვიცით, რომ ინვესტიციების მოზიდვის კუთხით თავარი, აი რამდენიმე გამოწვევა რომ დავასახელოთ, ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ეს არის კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობა ქვეყანაში და ეს გამოწვევები თანხმედ რამდენად ხდება, იმიტომ რომ აი მაგალითად ორივე მიმართულებით შეიძლება სახელმწიფო სხვიდან თუნდაც იგივე გარემოს დაცვის კომიტეტზე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელს მოეტანა ორი მაგალითი. ერთის ხრევის რომ არსებობს პროგრამები, რომელიც ფინანსებზე ხელმისაწვდომობის შესაძლებლობას უჩენს ფერმერობით დაინტერესებულ ადამიანებს და მეორე არსებობს იგივე პროფსასწავლებლები, სადაც სწავლა არის უფასო, სახელმწიფო ტრანსპორტირების ნაწილსაც უზრუნველყოფს ზოგიერთ რეგიონში, მაგრამ ეს ერთმანეთთან რამდენად კავშირში არის, ანუ ერთმანეთს რამდენად ახლოს აი ეს სხვა საკითხი ხდება, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ პუნქტზე რაღაცა კონკრეტული პროგრამები და არა ერთი და არა პატარა, სხვათაშორის ისეთი საკმაოდ დიდი თანხები უჭდება სახელმწიფოს ეს პროგრამები არსებობდეს და შესაძლოა ბენეფიციარებიც ყავდეს მას, მაგრამ ერთმანეთთან რამდენად თანხვედრაშია, ამასთან დაკავშირებით დღეს რამე ხელჩასაჭიდი თუ არსებობს? ამ ანგარიში არის ასევე განათლების მიმართულებითაც და კონკრეტულად აქტივობები არის, მაგალითად განხორციელებული სკოლებთან თანამშრომლობა, პროფესიული სასწავლებლების განვითარება და პროფესიული სწავლების განვითარება. თუმცა რაიმე კონკრეტული შედეგობრივი მაჩვენებლები არ არის მითითებული, მაგალითად რამდენმა ადამიანმა გაიარა გადამზადება და რამდენი დასაქმდა აქედან თუ ასე შემდეგ. ანუ თავიდან ბოლომდე ეს ანგარიში არის მორგებული იმაზე, რომ აჩვენოს უბრალოდ რა ცალკეული აქტივობები განხორციელდა. და ასევე ბმა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ბმა სახელმწიფოს სხვა პროგრამებთან, რომელსაც აქვს ეკონომიკის განვითარების მიზანი და თავის მხრივ ეკონომიკის განვითარების მიზანი თავისთავად არ მოიცავს მხოლოდ ან აუცილებლად დასაქმებულთა რაოდენობის ზრდას, ხო, და ან სამუშაო ადგილების, ახალი სამუშაო ადგილების გაჩენას. ანუ აი ეს კორელაცია, რამდენად დასაქმების პოლიტიკა, ერთი მხრივ ეს კანონი და თვითონ ამ სააგენტოს და სხვა უწყებების მუშაობა, რამდენად შედეგად იწვევს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, დასაქმებულთა რაოდენობის გაზრდას.
Madlobă, Ekaterina Gurdzie, Democrații Indexi, Sakartvelos, Khemtsovanelis, saobrobda sakmeintilos eterši.